ასე გამოწყდა იმებზე ხა მაღაზიებში, რომ რაღაცები ვიყიდო. ჩემთვის მხოლოდ ხო და არც იცი რას ვიყიდი, მაგრამ ვფიქრობ რამე გემრიელობებს მოვიმარაგებ, რაც გამითავდა. ჩვენთან ისეთი მოღრუბლი არ მიდია და ეს ჩავიცვი. დეიდა ჩემმა რომ აჩუქა დაბადების დღის და ეს გადავიცვი. და საკმაოდ კარგად ვგრძნობ თავს. ჩემი ძალიან მაინტერესებს, მაგრამ არაოდა. აქ ისინი ვიყიდეთ. ვაიმე! მოიცა? ესენი ვიყიდეთ, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი მჟავე კიტრი, პატარა პიკული კიტრები, რომელზეც ვაფრენ. რა თქმა უნდა, ვიყიდე ეს. ჩემი ყავა. კიდევ ეს. ასეთი კიდე მაქვს რამდენიმე ნაყიდი. რა თქმა უნდა, ვიყიდე იოგურტები. ეს ყველაფერი. ეს იოგურტები. ხვალ ბებია მიდის ქორწილში, მე არ მივდივარ და ეს არის ასანაზღაურებელი, რომ მე არ მივდივარ სახლში, ტყუილები მაინც რომ დამქონდეს უმარაგებ, რომ არ წასვლა გადავიტანო. მოკლედ ესენი ვიყიდე. ახლა ქრთამია ეს, ქრთამი. რა თქმა უნდა, სოსისები ფასდაკლებაში იყო ორი სიკვრა. ესეთი. აქ არ ვიცი, მგონი შაქარი დევს. რა თქმა უნდა, ვიყიდე ეს ნაყინი, მთოლი 100. საოჯახო, რადგან ქრთამი კიდევ უფრო ძვირი დაუჯდა ვიდრე ჩემი დაყვანა დაუჯდებოდა. ესეც კამფეტები, რომელიც გახსენი? ნუ ესეც ფანტა მიქსი ვიყიდე. ჩემი საყვარელი. და აქ არის კარაქი. არ ვიცი რა საჭირო იყო. ეს რისთვის იყიდე? მაკარონი რო აგაგებია. აა. დენი რამე. ეს ჩემი მიქსია. კიდეა ბებიას, მაგრამ ის მე არ მიყვარს. შენი ეს არის ბებიას და ბაბუასი, ამას ვერ ვიტან ამ კამფეტს. ეს არის ჩემი მიქსი. აქ არის შერეული კამფეტები. აი ეს პატარები არის ყავის ქემოთი. აუ რა დარბილებულა. და ეს არის ყველაზე გემრიელი. თუმცა ცოტა დარბილებულა. ხო, მოკლედ ეს ყველაფერია, რაც ვიყიდე ქრთამის სახით, რადგან ქორწილში არ წასვლა გადამეტანა. სიმართლე ვთქვა, ჩემი წაყვანა უფრო იაფი დაუჯდებოდა, ვიდრე ეს ყველაფერი, მაგრამ რა ვქნათ. ახლა მე ვიყე და იქით. დილა მშვიდობისა. მე ეხა გავიღვიძე. აქ ყავა მიდგას. აქეთ ვუყურებ შოლდონის ბავშვობას, შეგაჩვენეთ. ხო და გუშინ მომივიდა ამანათი თერმოსკანი. მაგრამ ჯერ არ ვხსნი, იმიტომ რომ მეორე ამანათსაც ველოდებ და ბარემ ერთ დიდ ვლოგს გადავიღებ, ვლოგს არა, ერთ დიდ ამანათის განკუთვას გადავიღებ თემოსას. ჩამოვიდა კაბები და რაღაცეები. და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვა, უბრალოდ ცოტა ლოდინი მოგიწევთ, სანამ მეორე ამანათსაც მომიტანენ, ანუ ორი ამანათი იქნებოდა. რაღაცა ჩვენთან სახლში არ მარტო ვარ. პირველად მოხდა მეგონი ეგეთი რამე, რომ სახლში ვარ მარტო თითქმის, ანუ იმიტომ რომ უკვე დაიწყო ბებია ჩემმა და ბაბუა ჩემმა ისინი ნერგების დარგვა, მე გაჩვენებთ. ხო და ამიტომ ახლა არავის არ ცალია ჩემთვის. მთელ დღეს უმეტესად ესე ვარ ხოლმე მარტო სახლში. უაზროდ. რა ვაკეთო ეგეც არ ვიცი. ხა ვავდექი ბობის ვაჭამე. მე ყავა გავიკეთე. ახლა უაზროდ ვზივარ. ვლოგს გადავიღებ დღეს ბარემ. დღეს არ მგონია მეორე ამანათი მომიტანონ. მაგრამ რა იმედია მალე მომიტანენ. მოკლედ აი ეს მოიტანეს კიდე დაიწყო ბებიამ უკვე ამის გადარგვა. ქით წავალთ აქ აჩვენებთ. მოკლედ ამას უკვე ძალიან ზედმეტი ჭირს. ამის აქ მოისხა და თუ არ გადარგავს, აი გაყვეთილება რო აქ დაწყებული. ეს ცუდად დამთავრდება. ეს გაფუჭებულა ერთი. დაახლოებით აი ისინი ნახეთ რამდენი ეს უკვე აღარ ვარგა. ისინი არის გაფუჭებული. ვსე აი ამათ არ ეშველება ნაწეფი. ეს არ არის გაფუჭებული მგონი თვალ და რატო გადააგდო? ხო, წავიდეთ იქით. ნახოთ რა ხდება. კიდე ნახეთ, ძალიან ბევრია კიდე. აი ესეც უნდა დაემუშავებინათ და ისიც, მაგრამ ვერ მოასწრა, იმიტომ რომ გაფუჭდა ის პატარა ტრაქტორი, რითიც ამუშავებდნენ მიწას, ხო და ხლა ეს გვიწევს დალოდება, არ ვიცი რა იქნება, ისეთი იამები ამოიღეს, ან პატარა ღრმულები აკეთებენ, აქ შეგნით სხვანაირი მიწაა რაღაცა ჩაყრილი და მერე უკვე აი ასე და დარგო, აი ეს კიტრები ყველა ის. ხო. ხო. აბა ისე ხო არ დავტოვებდი. ქართულად რო გითარგმნეთ საინებით, გარეცხევა მიკითხეს. და მომთხარი კითხო. აი ესეთი. ეს გამოიყურება უკვე დარგული ნერგები. ხა ამ ყოველს ვგავთ. ბებია მოიტანა ახლა ხან მეზობლისგან. ჩადები და ესე ფესვი ხო იჯგირო. ფესვი კარგად ჩადევიო ბებია. არა, კიდე უნდა. კიდე უნდა, არ ეტევა. მოისა, ათენა. ფსკვიპ, შენ საკვირდები? შური ახლოდან. რა ლამაზი ხარ. თმა უნდა შევიჭრათ, ხო? და მერე ხო, აშკარად უნდა დავიმოკლოთ. ეთ აქ სამუშაოები ხმათ უგესმით. ამ სამუშაოებენ ჩვენს მიწას. ამ ესე. ძალიან კარგად გაჩვენებთ. ესე. ეს მთლიანად უნდა დამუშავდეს და მგონი ესენი, იმიტომ რომ ეს არ ვიცი აქ რამე დაეტევა თუ არა და იქითაც აკეთებენ თუ არა, ბაბუას ვკითხავ. თუ გაიგო. ბაბუა, მარტო ეს უნდა გააკეთოს თუ სხვა ადგილით? მარტო ეს უნდა გააკეთოს თუ სხვა ადგილით? აა, ესეც? აა, ხო, იქითაც, აქეთაც. აა, ხედავ. იქითაც. მოკლედ, აქ იქითაც. და აი ესეც დასამუშავებელი ყოფილა. ხო, იმიტომ რომ ნერგები საკმაოდ ბევრია ხმაურისთვის ბოდიში. და ზედმეტიც ჭირს, იმიტომ რომ ისეთი აი არ ვიცი რა, ისეთი ამინდებია და წვიმაში და წვიმიან ამინდში მიწას ვერ დაამუშავებ, იმიტომ რომ ტალახია და არ მუშავდება. აი ნახეთ, ეს უკვე ზედმეტი ჭირს და ეს თუ არ გადარგავთ, ნახეთ როგორ დაიწყო გაყვეთლება, ეს გაფუჭდება.